ტყუპების სიყვარული. მოგზაურობა მსუბუქი ქარიდან ღრმა ფესვებამდე. 30 წლამდე ტყუპი თამაშობს ჰაერში, მუსიკას, საუბარი, იდეები და დაუდევარი გრძნობები. მისთვის საუკეთესო ადგილი სწორედ ჰაერის ნიშნებთანაა. სასწორი აჩუქებს მას ელეგანტურობასა და სოციალური სიმშვიდის ხელოვნებას, მერწყული კი მოულოდნელობას, თავისუფლებასა და მეგობრულ სილარეს. 30 წლის შემდეგ გონება ჩერდება და სული ეძებს სიმშვიდეს. ტყუპი იწყებს საკუთარ თავთან შეხვედრას, არა სარკეში, არამედ სულის სიღრმეში. ახლა ის ეძებს მიწის ენერგიას. კურო ასწავლის სტაბილურობას, ნდობას და დინჯ კომფორტს. ბერძი შთააგონებს სიმამაცეს, მოქმედებას და საკუთარი ძალის პოვნას. 40 წლის შემდეგ ცხოვრებაში მოგზაურობის მომდევნო ეტაპზე ტყუპი აღწევს თავის ყველაზე ელვარე ვერსიას. ინტელექტუალური სიღრმე, ემოციური წონასწორობა და მაღალი თვითშეგნება. ბოლოს ხვდება, რომ ნამდვილი სიყვარული სიჩუმეშიც ისმის. ტყუპის გული მაშინ ბრწყინავს, როცა სული სრულად იღვიძებს და ეს დროსთან ერთად მოდის.